ზურაბ ქადაგიძე, მოგესალმებით ბატონ ზურაბ, გვაბადოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ დღეს აცხადებდით და იწმუნებოდით, რომ ინფორმაციას ფლობთ სავარაუდო პროვოკაციების შესახებ საქართველოს რუსეთის რაგბის მატჩთან დაკავშირებით. აი რაზე დაყრდნობით აკეთებთ ამ განცხადებებს? ეს ღია წყაროებიდან მიღებული ინფორმაცია, შეგვიძლია ფორუმებს, სოციალურ ქსელებს შევხედოთ, თუ რა განწყობა და რა ბოლოდინების გაჩენა ხდება სამწუხაროდ რადიკალური ოპოზიციის ახალგაზრდული ფლანგის მხრიდან და დიდი ალბათობით ეს ადამიანები სამწუხაროდ, როდესაც არ მინდა ახლა სახელი დავარქვა, სამწუხაროდ, როდესაც ხდება ხოლმე ისეთი ცუდი როლის მორგება საქართველოში, რასაც სასარგებლო იდიოტი ქვია მტრისათვის, მტრის წისქვილზე წყლის დასხმა, ზუსტად აი ამ პროცესებმა და პროვოკაციებმა შესაძლოა მისცეს საშუალება ჩვენ მტერს, ჩვენ ჩრდილოელ მეზობელს, რომ გამოიყენოს ეს ყველაფერი სათავისოდ. რაც შეეხება კონკრეტულ პროვოკაციას, არაერთხელ გვინახავს ეს მივარდნები, დახვედრები, კვერცხი იქნება ეს, შეძახილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ ალბათ მოისმენთ ოპოზიციის განცხადებებსაც, ისინი სხვათაშორის ამ განცხადებების შემდეგ აკეთებდნენ კომენტარებს და მათ განაცხადეს, რომ მხოლოდ უკრაინის დროშების დარიგებას და უკრაინის დროშით მისვლას აპირებენ თამაშზე. ეს გამოხატვის თავისუფლების ფარგლებში ზღულად ჩნდება და მით უმეტეს ესეთ მნიშვნელოვან და სენსიტიურ მომენტში ასეთი სახის სოლიდარობა აბსოლუტურად გასაგებია. რა თქმა უნდა, აქ არ არის საუბარი გულშემატკივრობაზე, აქ არ არის საუბარი სოლიდარობაზე, აქ არ არის საუბარი, რა თქმა უნდა, დროშის გაშლაზე და აქ არ არის საუბარი, თუნდაც მთელი სტადიონი გუგუნებდეს დიდება უკრაინას და დიდება საქართველოს და ყველა ეთანხმება, ყველა ნორმალური ჭკუათმყოფელი ადამიანი ახლა სოლიდარულია უკრაინის მიმართ. ამაზე არავინ არ დაუსვს. უბრალოდ აქ არის საუბარი კონკრეტულად აი ამ აქტების შეფუთვის შემდეგ, ამის მიღმარა იქნება. იმიტომ რომ არის ამის დიდი ალბათობა, არა ერთხელ მომხდარა ასეთი რამ, რომ რეალურად სხვა აქტი იყო ვითომდა დაგეგმილი, მაგრამ რეალურად პროცესები სხვა მხრივ წაიყვანეს. აქ იცით რა არის საუბარი, აქ არ არის ახლა კონკრეტულ მატჩზე. კონკრეტული მატჩი შეიძლება რაღაცა საშუალებად იქნას გამოყენებული, რომ რამენაირად უკრაინიდან ძალის ცენტრი ნელ-ნელა გადმოიწიოს საქართველოში. და მე შეგახსენებთ, თუნდაც აი განცხადებებს მიხეილ სააკაშვილის, ძალიან რადიკალურ განცხადებებს, რომელიც ცოტა ხნის წინ სააკაშვილის განცხადებები. ერთ-ერთი, დიახ, ეს კიდევ სხვა თემა. ახლა რადგან კონკრეტულად ამ თემაზე ვსაუბრობ, ამ თემაზე მინდა ვთქვა, რომ ყველანაირი მცდელობა მიმდინარეობს, რომ რამენაირად ეს თემა, რომელიც არამხოლოდ უკრაინ, რა თქმა უნდა, უკრაინას პირდაპირ ეხება და უკრაინულ საზოგადოებას, ამავდროულად საქართველოს და ქართულ საზოგადოებასაც ეხება და ამიტომ აქედან გამომდინარე, რადგან თემა სენსიტიურია, იქნებ მოხდეს გადმოტანა თბილისში. ძალიან დიდი მადლობა. აი ამის მცდელობა. ძალიან დიდი მადლობა, იმედია ყველაფერი მშვიდობიანად ჩაიძულეს და ჩვენი ბორჯღალოსნები მორი წარმატებას მიაღწევენ ამ თავზე. თავარია რომ პოლიტიკურმა ძალებმა, რომლებიც თქვა აორგანიზებენ ასეთ რამეს, პოლიტიკური პასუხისგებლობა აიღონ ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა ძალოვანი სტრუქტურებმა მაქსიმალური ყურადღება გამოიწვიეს. დიდი მადლობა, ზურაბ ქადაგიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.